საქართველოში არასაბანკო ფინანსური სექტორი მნიშვნელოვნად იზრდება. მათი ძვირადღირებული პროდუქტების გამო კი მოსახლეობისათვის ვალის გადახდის ტვირთი მძიმდება. რა წელი უჭირავს არასაბანკო ფინანსურ სექტორში ლომბარდებს, როგორ რეგულირდება მათი საქმიანობა და რის მიხედვით გასცემენ ისინი სესხებს, თემის დეტალები ჩვენ სიუჟეტში ვნახოთ. ლომბარდი არასაბანკო ფინანსური სექტორის ნაწილია, რომელიც სესხს უზრუნველყოფაში ჩადებული ნივთის სანაცვლოდ ყოველგვარი შემოსავლების დადასტურების გარეშე გასცემს. მაღალი რისკების გათვალისწინებით კი პროდუქტის სარგებლობა მომხმარებლისათვის საკმაოდ ძვირია. არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოება და ბანკებში აცხადებენ, რომ მიუხედავად ამ სიძვირისა, დღესდღეობით საქართველოში არასაბანკო ფინანსური სექტორი მნიშვნელოვნად იზრდება. მათ შორის მაღალია ლომბარდების წილიც, რაც მოსახლეობის მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაზე მიანიშნებს. თვითონ ეს ორგანიზაციები, შეპესები, არ თანამშრომლობენ კრედიტინფო საქართველოსთან. ანუ ის ადამიანები, ვინც მათგან იღებენ სესხს გარკვეული ნივთის საფასურად, არ ფიქსირდება მათ საკრედიტო ისტორიის ამონაწილში. ამიტომ ნებისმიერ მომხმარებელს, ვინც არის ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, ვისაც აქვს ვადა გადაცილება, ვისაც არ შეუძლია რომ კომერციულ ბანკში აიღოს სესხი, იმიტომ რომ არ აქვს საკმარისი შემოსავალი, ავტომატურად მიდის აი ამ ეგრეთ წოდებულ ლომბარდებთან და იღებს სესხს. ლომბარდში ჩაბარებული ნივთის ღირებულება საბაზრო ღირებულებაზე საშუალო 60-ჯერ დაბალია. რაც შეეხება პროცენტებს, ძვირფასი ლითონების შემთხვევაში ღირებულების 2-3%-ის ფარგლებში მერყეობს. დაახლოებით 3.5%-დან 5%-მდეა ავტომობილების თვიური პროცენტიც. ხოლო ტექნიკის შემთხვევაში დამატებითი გადასახადი დღიურად ითვლება და თვეში დაახლოებით 30%-ს უტოლდება. თვითონ ეს ორგანიზაციები, შეპესები, არ თანამშრომლობენ კრედიტინფო საქართველოსთან. ანუ ის ადამიანები, ვინც მათგან იღებენ სესხს გარკვეული ნივთის საფასურად, არ ფიქსირდება მათ საკრედიტო ისტორიის ამონაწილში. ამიტომ ნებისმიერ მომხმარებელს, ვინც არის ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, ვისაც აქვს ვადა გადაცილება, ვისაც არ შეუძლია რომ კომერციულ ბანკში აიღოს სესხი, იმიტომ რომ არ აქვს საკმარისი შემოსავალი, ავტომატურად მიდის აი ამ ეგრეთ წოდებულ ლომბარდებთან და იღებს სესხს. ლომბარდების შეზღუდული პასუხისმგებლობის სამსახურს წარმოადგენენ, რომლებზეც ეროვნული ბანკის მხრიდან რაიმე ტიპის რეგულირება არ ვრცელდება. თუმცა ექსპერტების ნაწილი ფიქრობს, რომ მოქალაქეების უფლებების დაცვისათვის აუცილებელია მათთვის ზედა ზღვარი დაწესდეს. უნდა მოექცეს განსაკუთრებით რეგულაციის ქვეშ 6% განაკვეთი, რომელსაც ისინი აწესებენ. გარკვეული ზედა ზღვარი უნდა დაწესდეს, როგორც მაგალითად მევახშეების შემთხვევაში ვნახეთ, რომ ნოტარიალურად რეგულირდება და ზედა ზღვარი არის დაწესებული. ის ზღვარი, სადაც საკმაოდ მაღალია, შესაბამისად არ მგონია რომ დიდ გავლენას მოახდენს ამ ბაზარზე ზოგადად. 2013 წლის ბოლოსთვის არასაბანკო ფინანსური სექტორიდან გაცემული სესხების და მოგების ყველაზე დიდი წილით მიკროსაფინანსო ორგანიზაციები გამოირჩევიან. მეორე ადგილზე კი გაცემული სესხების 311 მილიონი ლარის და მოგების 22 მილიონი ლარის ოდენობით ლომბარდები დგას. იმის გათვალისწინებით, რომ ლომბარდების შესახებ მხოლოდ 2013 წლის მონაცემებია ცნობილი, მათი ზრდის ტემპის დინამიკაში განხილვა შეუძლებელია. საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ 2013 წელს საქართველოში სალომბარდო საქმიანობით 1031 მოქმედი ორგანიზაცია იყო. დაკავებული მსესხებელთა რაოდენობა კი 682000-ით განისაზღვრებოდა. თემაზე საუბრობს საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსი ნანი ალიბეგაშვილთან ერთად განაგზავნებთ. ნანი, დილომშვიდობის, მოგესალმებით. დილომშვიდობის, ანი, მოგესალმებით. საინტერესო თემაა, როგორც ყოველ შაბათს, ლომბარდები, ჩვენი ცხოვრების და საზოგადოების დიდი ნაწილი, ცხოვრების, ასე ვთქვათ, განაყოფილი ნაწილი და ყოველდღიურობა პრინციპში იმდა, რომ დიდი ინტერესია. ჰქონდა ციფრები თათია ჩაფჭა და სიუჟეტში 1031 ლომბარდი იყო და 600000-ზე მეტი მომხმარებელი ყავდა ამ ლომბარდებს. რეგულირდება თუ არა დღეს ეს სფერო და ამ დერეგულაციის პირობებში ასაფრთხეებია შემდეგ ამაზე ვისაუბროთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. სალომბარდე ბიზნესის საქმიანობა მჭიდროდ არის დაკავშირებული ფინანსურ შუამავლობასთან, თუმცა ფინანსური შუამავლის სტატუსით ისინი არ ოპერირებენ. იმისთვის რომ დარეგისტრირდეს ლომბარდი, არის აუცილებელი რომ შეიქმნას შეზღუდული პასუხის საზოგადოება და შემდგომ ანუ განსაკუთრებულ ლიცენზიას ან ეროვნული ბანკის მხრიდან მათი რეგულირება არ ხდება. ანუ ვაკეთებ ჩეპესეს ფუძნდება კი ბატონო შეზღუდული პასუხის გაგლობის საზოგადოება და იწყება უკვე ანუ ვალდებულებები არ ეკისრება, ანუ არანაირი ნორმა არ აკისრებს რაიმე პასუხის გაგლობას. ნორმა არის გარკვეული ანუ უსაფრთხოების კუთხით აქვთ მათ რაღაცა რეგულაციები, რაც უნდა დაიცვან, თუმცა ანუ ფინანსური კუთხით მათი საქმიანობა არ რეგულირდება და ანუ ეროვნული ბანკი არ არის როგორც ვთქვათ კომერციული ბანკების შემთხვევაში
რეგულირდება ლომბარდის შემთხვევაში, სადაც აბსოლუტურად დაცულია მომხმარებელი ანი ამ შემთხვევაში. მომხმარებელი დაცული არის, ვინაიდან ბოლო წლების განმავლობაში საერთოდ არ დაფიქსირებულა ესეთი შემთხვევა, ანუ აქ ხო ძირითადად არის ის, რომ მისი ნივთი, რომელიც არის გირაოში ჩადებული, ის ნივთი იქნას კარგად შენახული, ხო? ანუ მსგავსი პრეცედენტი არ ყოფილა ბოლო წლების განმავლობაში ყოველ შემთხვევაში, შესაბამისად უსაფრთხოების კუთხით მომხმარებლის უფლებები არის აბსოლუტურად დაცული. ანუ თქვენ თუ გაქვთ, ასე ვთქვათ, ინფორმაცია რამდენად გაიზარდა, თქვათ, ეს სექტორი საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში, ანუ ერთი რო არ ყოფილა, თქვათ, იმიტომ არ ყოფილა, რომ ლომბარდები, თქვათ, გახდა მომგებიანი ბიზნესი და თქვათ, არავის არ უნდა რომ ჩაიბაროს ეს გარკვეული რაოდენობის ოქრო ან ნებისმიერი სხვა ნივთი და შემდეგ დახუროს და წავიდეს და რაღაც ადამიანები, ასე ვთქვათ, გადაიკიდოს. ანუ გაიზარდა თუ არა ეს სექტორი რეალურად საქართველოში? ვინაიდან ანუ რეგულაციების ქვეშ არ არის მოქცეულები, ანუ დინამიკაში იმასაც საუბარი, თუ რა როგორ იზრდება, ანუ ამ სტატისტიკაზე საუბარი შეუძლებელი არის. 2013 წლის მდგომარეობით 1031 ლომბარდი იყო დარეგისტრირებული და ანუ თუ ბიზნეს დავაკვირდებით, ჩვენ შეგვიძლია დასკვნა გამოვიტანოთ, რომ ანუ არის ძალიან მზარდი სექტორი. თუმცა ბოლო წლების განმავლობაში თვითონ ბიზნესის წარმომადგენლები უჩივიან იმას, რომ ბოლო პერიოდში იზრდება მომხმარებლების რაოდენობა, ვინც აღარ გადახდის უნდა რომ მომხმარებელი იზრდება და მათი ინტერესი აღარ აქვთ, რომ გამოითხოვონ გირაოში ჩადებული ნივთი და შესაბამისად ასევე უჩივიან იმას, რომ მომხმარებლის რაოდენობა მათი მცირდება. ეს ან შეგვიძლია ესე დავყოთ, ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ონლაინ სესხები და შემდეგ ლომბარდები, ანუ ადამიანები, ვისაც არ აქვს საშუალება რომ ფინანსური დაწესებულებებისთვის ესენი ანუ დამხმარე ქვე სექტორს წარმოადგენენ და ძირითადად სამიზნე ჯგუფი მათი არის მომხმარებლის ის ნაწილი, რომელსაც აქვს საშუალო და დაბალი შემოსავალი. ეს შემთხვევაში მიწოვებს ლომბარდში, რომელიც აქვს. ანუ ეს ნაწილობრივ შეიძლება ანუ ლარის გაუფასურებასაც დაუკავშიროთ, იმიტომ რომ ანუ თვითონ ლომბარდების სასესხო პორტფელი 2013 წლის მდგომარეობით 310 მილიონის ტოლი იყო, აქედან 60% იყო $100-ში ნომინირებული. შესაბამისად, ამ თითოეულ მომხმარებელს ბოლო პერიოდის განმავლობაში ნივთის მომსახურება დაახლოებით 40%-ით დაუძვირდა. ლომბარდები გასცემენ სასესხს დოლარში, როგორც წესი, ამას ვიღებთ ლარში. შესაბამისად, ბოლო პერიოდში თქო დამჭირდა მეც გარკვეული მომსახურება ლომბარდის და 2 ლარი და 10 თეთრი იყო 1 დოლარი და შემდეგ უკვე გახდა 2 ლარი და 30 თეთრი. ანუ რეალურად ეს სხვაობა თქო ადამიანებისთვის, რომლებიც ლომბარდს მიმართავენ, მათთვის არის შეიძლება კატასტროფულად დიდი. სწორედ ამიტომ რეალურად ექნებათ პრობლემები. ანუ ახსენე რომ ბოლო პერიოდში თქვათ ბიზნეს წარმომადგენლები ამბობენ რომ ისეთი ადამიანები გახშირთ და ვინც გადახდის უნარობები არიან. თუმცა ამ შემთხვევაში ისინი არ ამწვევენ საკრედიტო ისტორიას. ანუ აქ საქმე გქოს იმასთან რომ ისინი გირაოს გაზდენ თანხას გარკვეული ნივთის გირაობის სანაცვლოდ. ანუ ისინიც რისკავენ, ხომ? ეს არის რისკიანი ბიზნესი. კონკურენციაში ხوار შევიდა ლომბარდებთან, ასე ვთქვათ, ონლაინ სესხები და სწორედ ამიტომ ხوار შეუმცირდათ კიდევ მათ მომხმარებლებს. რა თქმა უნდა, ან ონლაინ სესხები ბოლო 2 წლის განმავლობაში არიან ძალიან გააქტიურებულები, ისინი ისევ იგივე სეგმენტზე მუშაობენ, რაც ანუ მომხმარებლები, რომლებიც არიან ლომბარდის მომხმარებლები. კი ბატონო, ანუ იკვეთება მათი ინტერესი. შესაბამისად, ონლაინ სესხები გაცემენ არაუზრუნველყოფილ სესხებს და ამ შემთხვევაში მომხმარებლის ინტერესი არის ძალიან მაღალი, რომ მიმართ თუმცა ან ონლაინ სესხები აქ უნდა ხაზე გავუსვათ, რომ კრედიტ ინფო საქართველოსთან თანამშრომლობენ, ხოლო ლომბარდის მომსახურების მიღების შემთხვევაში ან ეს არის მათთვის უბრალოდ დამატებით ფინანსური ხარჯი, შესაბამისად არანაირი ინტერესი არ აქვთ. ისინი უპირატესობა აქვს ამ შემთხვევაში, თუ სჭირდება თანხა ლომბარდს მიაკითხონ და კრედიტ ინფოში არ მოხვდებიან. კრედიტ ინფოში არ მოხვდებიან, ანუ ამ კუთხით მომხმარებელმა უნდა გაითვალისწინოს ეს, რომ კრედიტ ინფოსთან არ თანამშრომლობს. ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ვითარდება ეს ბიზნესი უფრო ანუ რაოდენობრივად რეალურად გაიზარდა და ლომბარდების რაოდენობა, თუმცა მოდით ხარისხზეც ვისაუბროთ, კონკურენციაც ახსენა ბექამ, რამდენად არის განსხვავებული თქვათ მომსახურების ხარისხი ამა თუ იმ ლომბარდში. ხო, მომხმარებელი როგორ უნდა მოიქცეს არჩევანის თუ შეიძლება არჩევანის. ანუ ლომბარდის მომსახურება და მათი პირობები არის ფაქტურად იდენტური. ანუ იმის მიხედვით რა უზრუნველყოფას თავაზობს მომხმარებელი ამ შემთხვევაში. 1.5%-დან იწყება ძვირფასი ლითონის შემთხვევაში, ხოლო საოჯახო ტექნიკა თქვათ მობილური ტელეფონის შემთხვევაში არის 10% 10 დღეზე და აქაც მნიშვნელობა არ აქვს მომხმარებელ მე დღეს რომ დაიხსნას გირაოში ჩადებული ნივთი, მაინც დამატებით 10%-ის გადახდა უწევს. ანუ საკმაოდ რთული პირობები არის შესაძლებლად ეს თქვა პუნქტი. ანუ ახსენე რომ თქვა არ დაფიქსირებულა ბოლო პერიოდში, რომ თქვა ლომბარდში ყოფილიყო პრობლემა დაგირებული ნივთთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც მომხმარებელმა თავი როგორ უნდა გადაიზღვიოს, რომ არ შეექმნას პრობლემა. ანუ იქაც შეკრულების რაღაც ნაწილი უნდა წაიკითხოს. თუ აი ისეთ თუ არა ეს რაიმე შეკრულება და სამართლებრივი
მომ დაიცოდეს ის რომ კონკრეტული ლომბარდის გაკოტრების შემთხვევაში მისი მთლიანი პორტფელი და გირაო გადაეცემა სხვა ლომბარდს, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით ისინი ინფორმაციას აწვდიან ხოლმე თავიანთ მომხმარებელს. ანუ არსებობს თქვათ ლომბარდი სტანდარტული, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობ და აქვს კიდევ კომერციულ ბანკებს სალომბარდე მომსახურება. ანუ ამ შემთხვევაში თანამშრომლობა შეიძლება იყოს უფრო ხანგრძლივი, იმიტომ რომ ანუ გაკოტრების საფრთხე კომერციულ ბანკებს საბედნიეროდ არ აქვთ და ის ნივთები რომელიც არის ჩადებული უზრუნველყოფაში უფრო კარგად არის დაცული. თუმცა ანუ პირობები თითქმის იდენტური არის, ანუ ერთადერთი სხვაობა არის ამ კუთხით. ხო, რაც შეეხება რასნო მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება, არის ის რომ ვადაგადაცლების შემთხვევაში რა ხდება, ანუ რა საკომისიო ერიცხება მას. ანუ ტექნიკის შემთხვევაში ძირითადად საკომისიო საერთოდ არ ერიცხება, იმიტომ რომ ძალიან მაღალი არის ყოველთვიური საპროცენტო განაკვეთი, ხოლო ძვირფასი ლითონის შემთხვევაში 0.1%-დან 1%-ამდე მერყევს ერთდღიანი ვადაგადაცლებიდან იწყება ათვლა. საკმაოდ მაღალი არის და ანუ აქ თუ მომხმარებელი მეტი დაკვირვებით წაიკითხავს და გაითვალისწინებს ამ პუნქტს, რა თქმა უნდა, მისთვის ფინანსურად მოგებიანი იქნება. ძალიან ლომბარდები, რომელიც ჯარიმის გარეშე, მაგალითად, ეს კონკურენციის პირობებში გაჩნდეს ლომბარდები, რომ როცა ნივთს რომ შეინახავ, ჯარიმა არ ერიცხება თუ ვინმე სამთვის შეკვეთა. კონკურენციას კიდევ განსაზღვრავს ძალიან, ანუ ამ ბიზნესში თუ როგორ ხდება ნივთის შეფასება. ანუ რამდენად ლიკვიდურად აფასებენ ისინი. თავარი არის მომხმარებელი. ეს განაპირობებს ზუსტად იმას, თუ რამდენად წარმატებული ან წარუმატებელი არის ბიზნესი იმ საქმიანობაში, იმიტომ რომ მომხმარებლისთვის მთავარი არის, როდესაც მას თანხა ჭირდება, რომ მიიღოს რაც შეიძლება მაქსიმალური თანხა, შესაბამისად გირაო თუ ფასდება კარგად, ის ლომბარდი სარგებლობს პოპულარობით. თქვენ ახსენეთ, რომ მომხმარებლების უკმაყოფილება ძირითადად არ დაფიქსირებულა ლომბარდების მიმართ, შესაბამისად ფიქრობთ თუ არა, რომ დამატებითი რეგულაციები არის საჭირო ამ ბიზნესისთვის თუ არა? იცით რა, ეს უკეთესი იქნება თუ საჯარო იქნება ინფორმაცია და ჩვენ შევძლებთ დინამიკაში განვიხილოთ თუ როგორ ვითარდებიან, რა სასასხო პორტფელი აქვთ, ვადაგადაცლების რა მაჩვენებელი აქვთ, თქვათ, რამდენი მომხმარებელი აღარ გამოითხოვს ნივთებს. ეს იქნება კარგი ანალიზის გასაკეთებლად. ანუ ფინანსური გამჭვირვალობა იქნება. ფინანსური გამჭვირვალობა იქნება ძალიან საინტერესო. კონტროლის თვალსაზრისით ალბათ არ არის ამ კონტროლის თვალსაზრისით, რადგან ანუ მომხმარებელი არის პასუხისმგებელი კონკრეტული ნივთით, რომელიც არის გირაოში ჩადებული და ეს თქვათ აღარ ცელდება შემდგომში მის უძრავან მოძრავ ქონებაზე და ანუ დამატებით ფინანსურ პრობლემას სალომბარდე ბიზნესის მომხმარებელს არ უქმნის, შესაძლებელი არის და მისაღები არის ინფორმითი ფუნქციონიროს, როგორც დღეს გვაქვს. ხო, თუმცა მე ჩემი სუბიექტური აზრი რომ პრინციპში ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში არც უნდა ჩაერიოს, იმიტომ რომ საერთოდ არ არის რაღაცნაირად მათი ინტერესი, საერთოდ გაცნობულია მათი ინტერესი. ხო, მაშინ აბსოლუტურად ყველაფერი უნდა არეგულირონ. დიდი მადლობა ანის სტუდიაში უზანებისთვის, საინტერესო თემისთვის. გიორგი კეპულაძეს მოკითხვა. გიორგი გიორგის მოკითხვა, მომავალ შაბათს შემოგვიერთდება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს მონაცვლეობით ანი უნდა გამოვხსნას მომე. იგი, ეს წარმატებით შედგა ჩვენი ინტერვიუ. საზოგადოებრივი ბანკების ანალიტიკოსი ანი ალიბეგაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემით და სტუმრით. დროებით. დაგველოდეთ.